საქმის კურსი პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას დღეს თავარ ბიზნეს და ეკონომიკურ ამბებს მე ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე გაგაცნობ. სამწუხაროდ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება შეჩერებული. ამის შესახებ ევროკავშირის ელჩმა პაველ ჰერჩინსკიმ განაცხადა. მისი თქმით გაურკვეველი იქნება თუ არა საქართველო ევროკავშირის გაფართოების შემდეგი დიდი ტალღის ნაწილი. როგორც ელჩმა აღნიშნა, 27 ივნის ევროკავშირის ლიდერები შეთანხმდნენ შეეჩერებინათ ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების პროცესი, რამდენადაც მათთვის გაურკვეველია მოქმედი ხელისუფლების განზრახვა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი და ანტიდასავლური რიტორიკა კი შეუთავსებელია გაწევრიანების მიზნით. 27 ივნის ევროკავშირის ლიდერებმა, პრეზიდენტებმა და პრემიერ-მინისტრებმა ბრიუსელში შეხვედრა გამართეს და მათ მიიღეს რამდენიმე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. შეათანხმეს ევროკავშირის სტრატეგიული დღისესრიგი შემდგომი პერიოდისთვის, მიაღწიეს შეთანხმებას ევროკავშირის მომავალ ლიდერებთან დაკავშირებით და ადასტურეს უკრაინის დაცვის მიმართ ჩვენი მტკიცებულება და სამწუხაროდ დავწუხვარ, რომ ამას ვამბობ, ისინი ასევე შეთანხმდნენ შეეჩერებინათ ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების პროცესი. ეს ძალიან გარკვეული ვითანათქვამი ევროპული საბჭოს დასკვნაში. წაიკითხეთ ის ძალიან ყურადღებით. ევროკავშირის ლიდერებისთვის გაურკვეველია საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლების განზრახვა. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი აშკარად უკუსლოა 9 ნაბიჯისგან. ასევე ანტიდასავლური, ანტიევროპული რიტორიკა სრულად შეუთავსებელია ევროკავშირში გაწევრიანების გაცხადებულ მიზანთან. სამწუხაროდ ამ დროისთვის საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება შეჩერებულია. ეს ნამდვილად სამწუხარო და გულსატკენია. განცხადებები ევროკავშირის ელჩის მხრიდან დღეს საერთაშორისო კონფერენციაზე გაკეთდა, რომელიც ევროკავშირის გაფართოებას და ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნებისთვის გადასაგდმელ ნაბიჯებს ეხება. კონფერენციაზე ჩემი კოლეგა ნუცა შუბაშვილი მუშაობდა, რომელიც შეფასებებით ერთ საათში შემოგვერთდება. უკრაინის მხარდაჭერა ნატოს ყველაზე გადაუდებელი ამოცანა იქნება. ამის შესახებ ალიანსის გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტერბერგმა ვაშინგტონში ნატოს სამდღიან სამიტზე განაცხადა, რომელიც დღეს იწყება. მისი თქმით, მოკავშირეები შეთანხმდებიან უკრაინის ფინანსურ დახმარებაზე და ის ასევე ელის უკრაინისთვის უფრო მყისიერ სამხედრო დახმარებას, უსაფრთხოების საკითხებზე მეტ ორ მხრივ შეთანხმებებს და მუშაობას გაღრმავებულ სამხედრო თავსებადობაზე. ალიანსის გენერალურმა მდივანმა ხაზი გაუსვა, რომ ყველა ეს ელემენტი ქმნის ხიდს ნატოში გაწევრიანებისკენ და უკრაინისთვის ძალიან ძლიერ პაკეტს ამიზე უკრაინა უახლოვდება ნატოს, დასწინა სტოლტენბერგმა. საქართველოს უმსხვილეს მეტალურგიულ ქარხანას რუსთავის ფოლადს ახალი მენეჯმენტი ჰყავს. კომპანიას გასული წლის დეკემბრიდან იგორ კორიტკო ხელმძღვანელობს, რომელმაც ამ თანამდებობაზე ნუგზარ კახუტიკაჩუხაშვილი ჩაანაცვლა. კორიტკო 2023 წლის ივლისამდე რუსეთის ერთ-ერთი უმსხვილესი მეტალურგიული კომპანიის ჰიმკის გენერალური დირექტორის პოსტს იკავებდა. აღნიშნული კომპანია გაზპრომის უმსხვილესი მიმწოდებელი და ფოლადის მილების საწარმოო სიმძლავროების მიხედვით მსოფლიო სამეულის წევრია. ჰიმკის ძირითადი აქციონერი რუსი მილიარდერი დიმიტრი უმპიანსკი, ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სანქცირებული, სანქცირებულია თავად ტემკაც. ბიზნეს რესტრის ამ მონაწერის მიხედვით უცვლელია რუსთავის ფოლადის მესაკუთრე და ის კვლავ ტოლარუს ბაჰრი ბივის ეკუთვნის, რომელიც თავის მხრივ ბიზნესმენ ირაკლი რუხაძის ჰანიველ პარტნერსის შემადგენლობაში შედის. შეიცვალა თუ არა რუსთავის ფოლადის მფლობელი და რა კითხვებს ბადებს კომპანიის მენეჯმენტის ცვლილება, ერთ საათში მეტ დეტალზე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ჰესების მშენებლობაში ყველაზე დიდი გამოწვევა ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტია. ამის შესახებ საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა მაია მელიქიძემ განაცხადა. ახალი ჰიდროგენერაციის ობიექტების მშენებლობასთან დაკავშირებულ გამოწვევებზე ბიუჯეტის კითხვის საპასუხოდ მელიქიძემ აღნიშნა, რომ არსებული ტენდენცია ჰესების წინააღმდეგ ნეგატიურმა პროპაგანდამ მოიტანა. ყველაზე დიდი გამოწვევა ჰესების მშენებლობასთან მიმართებაში არის ადგილობრივი მოსახლეობიდან წამოსული პროტესტი. 30 წელია, რაც მიმდინარეობს ჰესების წინააღმდეგ პრინციპში პროპაგანდა, ნეგატიური ხასიათის პროპაგანდა, რამაც ის სავალალო შედეგი დააყენა, რომლის წინაშეც ახლა ჩვენ ვართ. რა თქმა უნდა, მხარდაჭერა აქვს მცირე და საშუალო ჰესების მშენებლობას, თუმცა ეს საკმარისი არ არის იმისათვის, რომ დავაკმაყოფილოთ ქვეყანაში არსებული მოხმარება. არა მხოლოდ მოხმარება, არამედ ჩვენ ვსაუბრობთ ექსპორტზე. მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყანა შესაძლოა გახდეს ძალიან ძლიერი ექსპორტიორი თურქეთთან მიმართებაში, სომხეთთან მიმართებაში და 2030 წლიდან უკვე ევროპის ქვეყნებთან მიმართებაში, ნამდვილად დასანანია, რომ ამხელა წინააღმდეგობა ხდება ელექტროენერგიის გენერაციის ობიექტების მშენებლობას.
ქვეყანაში დიდი ჰიდროგენერაციის ობიექტები ისევ გაჩერებულია, თუმცა მთავრობას აქვს იმედი, რომ 2030 წლისთვის იმპორტ დამოკიდებულება სრულად განუდება. რამდენად მიღწევადია სახელმწიფო ენერგეტიკული პოლიტიკის დოკუმენტით დასახული მაჩვენებლები, სადგო თავარი პრობლემები და რა მიმართულებით არის აუცილებელი ნაბიჯების გადადგმა? თემაზე 15:30 წუთზე ენერგეტიკისა და წყალმარაგების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე დავით ნარმანია იქნება ჩვენი სტუმარი. Прогнозом მოცავლის რაოდენობიდან რა რაოდენობის ურძენი დარჩება ბაზარზე კერძო კომპანიების მიერ შეუსყიდავი შეფასე მოსავლის მართვის კომპანიის მიერ წინა წლების პრაქტიკიდან გამომდინარე სავარაუდოდ 40-დან 50,000 ტონა ურძნის მიღება დამუშავება ხორცელდება სხვადასხვა კერძო ღვინის ქარხანაში დაქირავებული სიმძლავრეებით რომლებსაც რთველის მომზადება მოითხოვს წერია წერილში რომელიც შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზეა გამოქვეყნებული თემაზე დეტალების გარკვევას ჩემი კოლეგა გიგა ბენია ცდილობს რომელიც შეფასებებს დღის განმავლობაში გაგვაცნობს. საგადასახადო ამნისტიის ფარგლებში 63,000 ფიზიკურ პირს 300 მილიონამდე ლარი უკვე ჩამოეწერა და პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით აღნიშნული პროცესი გულისხმობს აღიარებული საგადასახადო დავალიანების ჩამოწერას, რომელიც წარმოშობილია 2021 წლის 1 იანვრამდე. საქართველოს მთავრობის ინიციატივა შეხება გადასახადის გადახდელ ყველა ფიზიკურ პირს, მათ შორის მეწარმე სუბიექტებს. მნიშვნელოვანი გარემოება ის, რომ დავალიანების ჩამოწერის შემდგომ ფიზიკური პირის მიმართ გადახდა დავინების უზრუნველსაყოფად განხორციელებული. იძულებითი ღონისძიებები, საგადასახადო გირავნობა, იპოთეკა, ქონებაზე ყადაღის დადება ავტომატურად გაუქმდება. აცხადებს უწყება. საგადასახადო ამნისტიის ფარგლებში დღის მდგომარეობით 63,000 ფიზიკურ პირს 300 მილიონ ლარამდე უკვე ჩამოეწერა. აქვე განმარტავთ, რომ აღიარებული საგადასახადო დავალიანების ჩამოწერა აქტიურად მიმდინარეობს როგორც ელექტრონულად, პროგრამული უზრუნველყოფის გამოყენებით, ასევე პირადი მომართვის საფუძველზე. მნიშვნელოვანია ის, რომ დავალიანების ჩამოწერის შემდგომ ფიზიკური პირის მიმართ გადახდევინების უზრუნველსაყოფად განხორციელებული იძულებითი ღონისძიებები, საგადასახადო გირავნობა, იპოთეკა, ქონებაზე ყადაღის დადება და ასე შემდეგ ავტომატურად გაუქმდება. საავტომობილო ნავთის იმპორტი გაიზარდა. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის მონაცემით 2024 წლის ივნისის თვის განმავლობაში საავიაციო ნავთის იმპორტმა 14,300 ტონა შეადგინა, რაც 5,600 ტონით, ანუ 64.4% მეტია 2023 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. კავშირის მონაცემით ივნისის თვეში საავიაციო ნავთის იმპორტის 51% განხორციელდა საბერძნეთიდან, 28% რუსეთიდან, 3.3% თურქმენეთიდან, 7.7% კი ლიბიიდან. საქმის კურსი 12:00 და 20 წუთზე ამით დასრულებულია განახლებული ინფორმაცია ზუსტად 1 საათში დაგიბრუნდებით.